საუბარი რესპუბლიკელებთან. ამ სახელწოდებით პარტიამ შეხოთრების ციკლი დაიწყო. დღეს რესპუბლიკელებმა ღია საუბარი თელავში გამართეს. მხარდამჭერებთან ერთად შეხვედრეს პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე და რესპუბლიკური პარტიის კახეთის რაიონული ორგანიზაციების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. პროექტის მიზანი ადგილობრივ დონეზე მოსახლეობის მაქსიმალურად ინფორმირება და მათთან ერთად რეგიონში არსებული ყველა მნიშვნელოვანი საკითხის განხილვა. ღია საუბარი რესპუბლიკელებთან კახეთით დაიწყო და ასეთი ღონისძიებები საქართველოს ყველა რეგიონში ჩატარდება. ჩვენ ვარმზად ასეთი ღია საუბრისთვის. მთავარი მიზანი არის ჩართულობა ადგილობრივი მოსახლეობის ამ ტიპის შეხვედრებში. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი ადგილობრივი ორგანიზაციის ხელმძღვანელები, რესპუბლიკელები შეხვდნენ მოსახლეობას, ვიკამათოთ, ვიმსჯელოთ სხვადასხვა პრობლემებზე, მიღწევებზე, გამოწვევებზე. ყველა საკითხზე გვინდა, რომ ღია იყოს ჩვენი საუბარი და მიცოთ საშუალება ჩვენს ადგილობრივ ლიდერებს, ჩვენთან ერთად, პარტიის ხელმძღვანელობასთან ერთად ვესაუბროთ ჩვენს ამომრჩევლებს. ეს არის ახალი პროგრამა რესპუბლიკური პარტიის ღია საუბრები რესპუბლიკელებთან. არის ინიციატივა, რა თქმა უნდა, პარტიული და ეს არის მნიშვნელოვანია, რომ რეგიონის დონეზე მოხდეს ასეთი შეხვედრები. ჩართულობა რეგიონის და რაიონის ხელმძღვანელებს და არამარტო ხელმძღვანელებს, იმ მხარდამჭერებს, რომელიც რესპუბლიკურ პარტიას უჭერენ ხალხს, უნდა იყოს მაქსიმალური კომუნიკაციის ფარგლებში. იქნება გამოკვეთილი მიღწევები ამ ხნის განმავლობაში, რამდენი რა იქნა მიღწეული, რა იქნა რესპუბლიკური ინიციატივით განხორციელებული, რა დაიგეგმა მომავლისთვის და რა უნდა განხორციელოს. მე ვფიქრობ, ასეთი შეხვედრები შეუძლებს მომენტის მოგვარებას რეგიონში, რაც ამდენი ხნის განმავლობაში იყო გადაუჭირდა და რაც კაფეოთთან ერთად შანს ჩვენს ყოველდღიურობაში.